მოგესალმებით, მეგობრებო. პოცნუბი, ეს არის რობლოქსის swim clicking სიმულატორი. მოკლედ ამ თამაში ჩვენ უნდა გავუცურროთ და სამდამდე გაცურავთ ეგ იმაზე დამოკიდებული რა სიჩქარე გვექნება. მოკლედ ჩვენ უნდა კლიკერ სიმულატორი ჩათვალეთ კლიკერ რეისი რა იყო. უბრალოდ ამ შემთხვევაში აქ არის ცურვაზე რა, გაცურვაზე. რამ სიჩქარით და როგორ გავცურავთ მაგაზე არის. იქო სირბილი იყო, ამ ცურვა არის. ესეთი მაიმუნობა. თუ მოგიტანოთ ვიდეო, ლაიქი არ გაუწყებათ და არ ხიც გამოიწერთ პარემ. წავიდა, მე კიდე მივაწიქი ხა, მივუცურროთ და მთელი ამბები. ოპ, ჯე პირველ ეტაპზე. ოა, პირველი ეტაპი რა ახლა სანახე. სხვა თამაშებში, კლიკერ სიმულატორებში ყოველთვის შორს არის ხომ პირველი ეტაპი. კარგი, მოდი სანამ მივცურავთ იქამდე გადავხედოთ რა ხდება თამაში. ფეთების ამბები გვაქვს, გვაქვს ასევე შოპი, სადაც არის ფეთების რაღაც რაღაცები, ნუ გეიმფასები ჩაოლებრივი და მეტი არაფერი. პრინციპში ტრეიდიც არის, მოგებების ხედა შეგვიძლია მაგალითად 20 მოგება 25 რობუქს იყეს. ნუ პრინციპში ნახოთ ერთი რა რისი გაკეთებ შეიძლება 20 მოგებით, თუ შეიძლება ფეთის ყიდო, ალბათ ჯობებსო ვიყიდო. ჯერჯერობით მესამემდე მივიდივართ და მოგებები ჩაოლების 3 მოგება მაქვს ჩათვლილი რა. ორ მეორე ნაწილზე გავიარეთ, მაგით უკვე 3 მოგება ჩამიტვალა. საინტერესოა ძალიან. ვიღაცა მაგერთ მომწეს ბეკონჰიადი. ბეკონჰიად, ნუ მომწე. ვაუ! ესას მიცურავს ნახე. ფეთი ყავს თან ერთი ცალი. ა, ორი ფეთი ყავს. ორი ფეთი ესენილი რატო არის? ბეკონჰიად, შეხوارიც რამე. ა, ფეამც. ედუარიც, მითხარი რამე. გადამოჭი, რო ჩქორი ხარ, ე? მე უფრო მაგრად ვიქნები ხელებს და მაინც შენ უფრო ჩქარი ხარ. რანაირად. რაღაცა იცის და არ მეუნება მაგან. აუ ძალიან საინტერესოა. ცურვაზე რო გადმოიტანეს თელი ამბები. აი ესე ვარ. იქ კლიკერში სიმოტორში ყო არის ოკეანის სამყარო. ფაქტიურად ოკეანის სამყაროში ვართ რა. ისე იქ ოკეანის სამყაროზე მართლა ცურვა რო დაიყენებით მაგარი იქნებოდა. მაგრამ აი დაასრეს. ყველაფრის კლიკერი არსებობს გონი უკვე. რაღაც ერთი არის მანქანები დადიხარ. ერთი ეგეც უნდა გავტესტოთ ყველა ვარიანტში. დავიდე მიეცეკი, მიეცეკი. ბეკონჰიაც უნდა გავასრო ყველა ვარიანტში. როგორ უნდა მივასრო ახლა იმას იქ? ვინმე მხოლმე გზის უკან ვიღაცა გოგო მოდის, აბა ერთი გავჩერეთ ვინ არის? შემიძლია გავჩერდე? კაი, არ გვინდა გაჩერებ. აბა გაჩერე. უტრელებ შემიძლია? არ შემიძლია. ძალიან უცნაურია ეს მისვლა მოსვლის ამბები. ნახე, გვერდით ოვაჭერ თითქოს უფრო ჩქარა მიდის. როგორც ეგეთი ეპიკ სტორი, მაგრამ არ არის ეგრე. კარგი, 6 მოგება გოგო, როგორც ხედავთ, ძალიან ცუდია, რომ არ მოჩენენ ზუსტად. მოგების რაღაცებს თავზე რომ არ მაწერია და ტაბში რომ უნდა შეიხედო მაგისთვის 150-ითა ვიღაცა. ანუ პრომო თამაშები ჯერჯერობით არ არიან თამაში. შეგვიძლია ჩვენ გავხდეთ პრო. 10 მოგება. გადო. მოიცა 20 მოგება რაში მიდე? თუ 10 მოგება ესეთი მარტივია. აბა, სამ წამში უკან დაგაბრუნებენ და შეგვიძლია გადავხედოთ რა ხდება თაურ მაპზეც. აბა, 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 აბა. ავტოკლიკერი გავამზადოთ თან. ო ისე ზადმაქრამი რომე, აი ესე რატო დაგხშალა? რატო დაგხშალეს? Like the game and join the group. აუ და ლაიქეო ჯგუფში შემოდიო, კიდე რა გავაკეთო? თამაში მეყარი ხნა რა ვიცი. 5 მოგებით, ხო არ გადავ? წავიდა ვიყიდოთ ყველა ვარიანტში და მეორეც ვიყიდოთ მალე მალე მალე. მეორეც გვინდა 25 მოგება უნდა შემდეგს. შეგვიძლია მერე დავითვლით. აი რატო ქონდა თურმე იმას ფეთები პიდაბი. რამის გვიმატებს? 67? გადაო! 60 სიჩქარით პირდაპირ 62 ცალი ფეთი ვიყიდეთ. ძალიან მაგრად იხოდები აქ. სხვაები რატო ვერ იხოდებიან? წავიდა მივაკლიკეთ. ნახე, ნახე, ნახე რა სიჩქარეს კრიფაოა. 60 მოკ უკვე. 200-მდე რომ მივაღწიო, უკვე 3ჯერ მეტი სიჩქარე მექნება, ვიდრე დასაწყისში მქონდა. მიდი, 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 მიდი. კი 230-ზე ვართ უკვე თან. რანაირ. 250. ოპ. წავიდა. ო, პიტოპი 250 მიდიო. პიტოპი ბოლოსი ჩქარით მიწურავთ. შეთერობა არის, ნახე, რამალე შევძელი სერვიზო დონემდე მისვლა. აუ იმი ვიღაცა საერქვა. პეკოჰიაც ნახე რა მარტივად გავასწარი უკვე. ერთი თამაში თესმა როგორ გავასწარი? ესეთი პრომო თამაში როგორ გავხდით პირდაპირ? რა ხდება? რანაირად ხდება ეგ ამბავი? ძალიან უცნაურია. ეი, იმიზინგი რაღაცა რამდენია? 293-ით მიდის. აა, მესამე ფეთი შეგვიძლია? 4 ფეთი ყავს გამოყვანილი. სულ რამდენი შეიძლება? 5 ფეთის გაყვანა შეგვიძლია. ძალიან მაგარია. ახლა მოგებას რა ვიღებ? კიდე ვიყიდი 5 მოგებიან ფეთებს და კიდე უფრო მაგარი სიჩქარე გვექნება. თითო 67-ს უმატებს თუ მე და მივარდა მგონი ძალიან მაგარები. არა, ნორმალია დავარდნილი. საინტერესოა რა მეძლიერი ვარიანტი როგორია. უკან აღარავინ მომძებს. ყველა ძალიან მაგა შოუარეს ყოველას უბრალოდ. მარტო ის მისტრებს. სხვაები არ ჩანან. სხვაები თვითონ არ თამაშობენ და ძალიან ჩქარები არიან.
ა მეორე ადგილზე ვარ ნახე. აქ გაშვენებს და მე რამდენიზე ხარ ბოლის დროს. ძალიან მაგარია, ცოტას და პირველ ადგილზე შემიძლია ვიყო. ოპო, ვის ვინ არის? დაბლა არ შანს, ვიღაცა ჩქარა თუ მიდის არ შანს ეგეთი ვიღას. სულ 14 მოგებაა. რა უცნაურია. წავიდე, წავიდე მე5-მდე მივახციოთ, 10 მოგება გვაქვს უკვე. ნოდი ნახოთ, აბა მე5 რამდენს მოგვიმატებს? 2-ს. 5 მოგვიმატა, პირდაპირ 3 ფეთი შემიძლია ხა ვიყიდო. და ყველა 5 ფეთი მექნება გაყვანილია, ძალიან მაგარი სიჩქარე იქნება. ოპ, დაგშალეს პირდაპირ 9, რატო დაგვიტოვა ეს ბოლომდე არ ჩასულა. მე ნებიერ რაღაც სხვა ტყუები. 25 მოგებიანები მოდის მერე. მოდი ჯერ ეს გავხსნათ ისევ და მე 25 მოგებიანები გვინდა ყველა ვარიანტში. ჯერ 5 წალი ესეთი მინდა. მიდი, იქნებ ხავი ავი 25 მოგება. იქნებ და იქნებ. ძალიან ფეთები. დავიყენოთ ესეც, ესეც დავიყენეთ, ესეც დავიყენეთ და გაგვიხდა 316 სიჩქარე პირდაპირ. ყველაზე ცუდი დავაგდეთ? ხო, ყველაზე ცუდები გვაქვს დაგდებული. აი, თუ არა ეს ყველაზე. ყველასნაირი გვაქვს. ხო, ყველაზე ცუდები დავაგდე. ერთი რისკი ვერ დავაგდე. ო, კლიკების დრო მოსულა. აი, მე მიდი ერთ 400-მდე ავიყანოთ. ორჯერ მეტი ვიდრე წინაზე იყო, ძალიან მაგარი იქნებოდა. მაგარი იქნება ძალიან. მიდი, მიდი, მიდი 422. წავიდა. ბუმ, გაცურე. პიტაპი ბოლოს იშერე და დავიწყებ. რაღაცა ბაგი არის მგონი. აკოცა გაჭედილი არის თითქოს ჩემთან. პიტაპი ბოლოს იშერე თუ მაწყებინებს. ან ზარეული სისტემა არის. ის სად არის? ო, ვიღაცა ნახე უკვე. ო, ვიღაცა ნახე, ეხა ჩამივილის გვერდით? ბოლომდე გაიარა უკვე. აბა, მოდის ვინმე? არა, ვიმოდის თითქოს. აბა, აბა, აბა. თითქოს არ ვიმოდის. მოდე, კიდე ჩაგვიარა ვიღაცა. ისეთი ჩქარია რომ ვერ ვხედავ. თუ არ ჩავულია მას, რაღაცა მაიმუნობა ხდება. აბა ნახოთ ახლა ეს თუ გამოჩდება. აი აქ არის, დასაწყისია. ძალიან ლომოდი დასაწყისია თომღაც. რაღაც ძალიან უცნაური ამბებია, ვითომ ერთს რო გაიგული მე განელებს ძალიან. ძალიან რაღაცნაირი მაიმუნობა ჩანს ეს ყველაფერი. ო არა, კიდე ჩამიარა ვიღაცამ. ნახე პირველი აღარ ვარ, მეორე ვარ ისევ. ახსდი ბაჩი, მეგეთ ჩქარები არიან, ნუ აღარ ჩანან. მე6-მდე ვერ მივახციე უბრალოდ, ისეთ რთულია იქამდე მისვლა. აა, ეხლა მივხვდი იმან, კი არა, ბოლომდე კი არ მივიდა. მე7-მდე მივიდნენ ისინი და ეხა იქით არიან, შემდეგ ნაწილზე არიან გაჩერებულები. მე6-მდე ვითო ვერ მივალ. რამდენი სიჩქარეა საჭირო? 600-ი? გონი შემდეგზე შევძლებ. ოპა, ძალიან ახლოს ვარ არ და რა ძალიან ახლოს ვარ უბრალოდ. აუ მიდი მიახციე რა, 5 წამი. აუ გონი ვერ მივახცე. არა და ძალიან ზედმეტად ახლოს ვარ, 2 წამი. აუ ერთი 5 წამით მეტი რომ მქონდა და ყველა ვარიანტში მივახცევდი. 5 წამი, 3 წამიც მეყოფოდა. არა ვარჩევს, ახლა ამ სიჩქარებით მივაკლიკე და სერიოზული ამბები იქნება. ოპ, გონი აქიდან რომ მივბივარ. მაგიტომ არის რომ პირდაპირ მაღალი სიჩქარით ხვდები იქ და წყალში აღარ იკრებს სიჩქარეს თითქოს. აბა ეხლა ნახოთ რამდენი კლიკი გამომივა. რამდენის დამოკლიკებინებს, ეგეც საინტერესოა, იმიტომ რომ მოგებები მაქვს 15 და წესით ერთი კლიკები არ უნდა იყოს და უფრო მეტი უნდა გამოკეთებინოს. ეს რა ღირს? 175. ოო, საინტერესოა, რამდენად ძვირი ან რამდენად არა ძვირი. ამის მერე 225-ი თუ მომივა ძალიან მაგარი იქნება. ისევ ერთის მაკეთებინებს, ყადობ, ძალიან ცოტა ისევ ერთები. ნოუ, ნახე, რა მაიმუნობა, 15 მოგება მაქვს და იგივენაირად მაკლიკებინებს როგორც 0 მოგებით. რანაირად, როგორც შეიძლება ესეთი მაიმუნობები. არ შეიძლება თამაში ესეთი მაიმუნობები. გავიკეცით პირდაპირ დავაწექით. წავიდა. აა, ეხა დავინახე, მარჯვნივ წერია აქ თურმე მოგებები ეს თეთრი მასში. მეც კი რა არის? თურმე მოგებები წერია. ოპა, ვიღაცა მითრეიდებს. აბა, რას თანცლებს? აუ, რა ფერია? 700-იანია ეს, ხო არ გადავა? აუ, არ მინდა ესეთები მყავს ისედაც. აი მინდა მალობა. მალობა არ მინდა, მალობა. რა მე შეგვიძლია ისინი? ეკვიპ, არა. Craft all შეგვიძლია? და 200-იანი გახდა. აუ, შაინი გამომიყვან ერთი ცალი. მაგრამ ძალიან ელი გავხდი. არა უშავს, მოდი ამის ვერ ვეს და 500 ვიყიდი პირდაპირ. ძალიან მაგარია. და ერთი 5-იანიც მომივა. ყველა ვარიანტში 60 მომიმატებ ესე იგი. ა 5 ცალი ერთნაირად უნდა ყავდეს, რომ შაინი გააკეთო, ნუ კაი. კიდე 3-ის მიგზავნენ, მაგრამ სანამ დავითახმე გავოქმდა.
არა, გამოსთან 3D საზრები და ბილი ფიქრი ალბათ რატომ რაღაც რა შორს არის 6 ამის მერი ყველა ვარიანტში მივაღწევი კამდე დაბლა ხა შეხედეთ 6 რამ ხელა და 7 ანზე კიდე რამ ხელა ხაზი არის დაბლა რა უბიტურება ოპ კიდე 3D გამოუშვეს არაფერი ეგეც მე ვაი მეორე ესეთი ყოფილა არა გვინია 3D გაგხიტკის გაგვენდი გურის კარგი, მოდი ავიღოთ ერთი 25-იანი. მედი კომუნი არ მოვა და უკეთესი. რირი, ეს 200 რაღაცაა მახსოვს. და ისიც გავხსნათ. არ მოაქვს? 5 მოგება მინდა. ეგ არის, იო. ეპიკი! ძალიან მაგარი ფეთები დავაგდეთ. 165 და 775 200 რაღაცა მახსოვდა. 700 ყოფილა. 1100 გამიხდა უკვე სიჩქარე. ყველა ვარიანტი ავალ ეხლა 600 მე-6-ზე ყველა ვარიანტი. ახლა აუცილებლად ლაიქი თუ გინდათ რომ გავაგზავნო ამ თამაშის გადაღებას შემდეგში და შემდეგში. უფრო მეტად თუ გინდათ რომ მოიხადოთ მთელი ამბები, აუცილებლად მე ლაიქეთ. 1000 ლაიქი თქვენთვის მარტივი უნდა იყოს, ჩემთვის იყო მარტივი 1000 სიჩქარის დაგროვება და კაი 1000 ლაიქს რა უნდა. I want that likes. და ბაჭიხეთ მიეკლიკეთ ეგარი. წავიდა. აუცილებლად დაკომენტარეთ ან თქვენს თუ თამაშობთ ამ თამაშს და თუ თამაშობთ რა ეტაპზე ხართ მისულები. აი, ვიღაცა მეგობრებიდანაც შემოვიდა. ვაც, ხტიპა. ნახოთ აბა, რა გამოგვივა. 6 გვაქვს უკვე 0-ით დავიწყეთ. 6 მოგება უკვე გვაქვს. მე-4-ში შემდეს გაძლევს 4-ს. ხო, მე-4-ში 4-ს გაძლევს. მე-5-ში 5-ს გაძლევს. მე-6-ში 6 მოგვცემს. აი, გასაინტერესო. წესით მე-7-მდეც უნდა მივაღწიო ხოლმე. ო, ვიღაცა რა მაგას მიცურავს წინ ჩამიქროლა უბრალოდ და მე-6-ე. 6 მოგება. აუ, მე-7-მდეც მინდა მიღწევა, 7 მოგებას თუ ავიღებ ძალიან მაგარი იქნება. კიდე 25-ს ვიყიდი. ანუ კიდე უფრო მეტი რა ვიღოთ, კიდე უფრო მაგარი იქნება, კიდე 5-ს ვიყიდი. და 5 ყოველს გავიყვან. 30 რა ვიღო ახლა. მაგრამ არ მგონი 9 მოგება მომცეს, ძალიან ბევრი გამოვა. მაგრამ მომცემს ძალიან კარგი იქნება. ჩემს ყოველებზე ჩქარა მივდივარ. რანაირად? მე 7-დან მოვედი ამჯერა. და რამდენი 7 მოგება? არა, 2 მოგება მაკლე მისთვის, რომ კიდე მე-5-ს მიყიდა. მერვეზე ვარ, მაგრამ რაღაცა ძალიან დიდი ჩანს ეს მე რო თითქოს არასდროს არ თავდება უბრალოდ. არ ჩანს ბოლო. რაღაცა 7-მეტად დიდი ჩანს. ვაი მე სადوار გონი არის იქ დასასრული ვერ ხედავ სათანი დასასრული აუ ეხლა 25-იანი უნდა გავხსნა და იმედი მაქვს რომ მერვემდეც მივახცევ ოპ დავიშალეთ დავიშალეთ წავიდა ნახოთ ეხლა 25-იანი სიახსნით რა მოხდება კომონი არ არაქვს ხო უნდა ვაუ ჰეპიკი ხო არ გადავ უფრო მაგარი უნდა იყოს შეიძლება 1000-იანი იყოს 900-იანი რაღა დარჩა 1000-მდე 2100 მოგვ უკვე სიჩქარე ძალიან მაგარი შედეგია უბრალოდ ეგ უმაგარესი ასე თქვია აქ შემილია ის გავაკეთო აი craft all-ით ა 5-დალი ერთერი გვინდა ესე იგი და სწორად ვიფიქრე თავიდანვე წავიდა კლიკი მოვამზადოთ იმედია 2200-მდე კიდე 2300-მდე დავიყანო ახლა ყველა ვარიანტში სიჩქარეები მიდი ადი ადი 2200 არის 2300 მინდა რომ ძალიან მაგარი სიჩქარე ქონდეს და მე-8-მდე მივაღწიოთ თორე და სულ მე-7-მდე მივაღწიოთ არც ეგ 2300 ეგ არის დავიდა ვუ გავქრი პრინტით პირდაპირ მე-3-ში ვარ უკვე ხო არ გადავ ფეხა დავიწყეთ უკვე მე-3-ში ვარ უკვე მე-4-ში ვარ არადო 13 წუთის წინ იყო უბრალოდ დაწყებული. Ну, თქვენთან 13 წუთია ჯერ გასული, კი, 14 წუთია გასული. თქვენთან, მაგრამ ჩვენთან უფრო მეტი დრო გავიდა, რა თქმა უნდა. რაღაც მომენტებში თქვენ შეამჩნევთ, რომ კადრები უცებ გადადიოდა სხვა ადგილზე, იმიტომ რომ რაღაც მომენტები ამოჭერი იმისთვის, რომ უფრო მეტი რაღაცა მოკლე დროში მეჩვენებინა. ფიქრობ, ეგ უფრო საინტერესო ხოლმე. მე-5-მდე მივაღწიეთ? მე-6-ისთან? გადავარ მჯერა, მე-6-ისთან მოვედი. 24 მაქვს უკვე. ეხლა 7 რო ვიღებ, 31 გამიხდება და კიდე ერთი 25-იანის ყიდვა შევძლებ. და 5-იანს აღარ ვიყედი, დავიტოვებ უკვე. იმისთვის რომ უფრო მაგარი ამბები იყოს. მიდი, მერვესთან მინდა მისვლა. ძალიან მინდა მერვესთან მისვლა. ოპ, 7-იანი, მიდი, მიეწექი. კიდე მერვე გვინდა ყველა ვარიანტი. 40 წამი მაქვს, წესით უნდა შევძლო. იგი არ ჩანს, საერთოდ არ ჩანს მერვე 30 წამი მაქვს არა დარჩენილი და მერვე საერთოდ არ ჩანს. თვითონ არ არსებობს. ისე შორს არის უბრალოდ.
სად არის? აი ეს რაღაც თითქოს პატარაზე თითქოს რაღაცა ჩანს თეთრისავით რაღაც ნაწერი, მაგრამ არ ვიცი ეგ არის? კი ვახლოვდები, ეგ არის. მერვესთანაც მიდიორთ, 19 მექნება. ძალიან მაგარი ამბებია, ახლა უკვე ლაიკი ყველა ვარიანტში არ დაგავიწყეთ და ლაიკება, თუ გინდათ რომ გავაგზავნოთ ამ თამაშს გადაღება და უფრო მეტ სიჩქარეებს მოაქციოთ. და ისიც მერვეში შევაღწიეთ და 8 მოგება და გვერიცხა პირდაპირ. მეცხრეს შანსი არ გქონდა უბრალოდ. არ ვიცი რა სიჩქარეები მომქონდეს, რომ მეცხრემდე მივაღწიო ალბათ 5000. ეს ნახე, აი ეს მეშვიდესთან არის, ხო აშკარად? ჩემზე ჩქარი არავინ აღარ არის. ერთნაირი სიჩქარე მაქვს. არა და ეხლა დავიწყე მეც და დავეციე უკვე იმას, ვინ ჩემზე ჩქარი იყო. რანაირად მოახერხე ეგ? 39 და მოდი 25-ი გავხსნათ, აბა კიდე. აი ეხლა კომონი დავარდება, ხო? ხო, დრო იყო უკვე რა კომონი დავარდნილიყო, იმდენი კარგი დავარდა, რომ ცუდის დავარდნის დროც იყო. აი ისიც. 2800 სიჩქარე მაქვს ახლა. თუ მოგეწონათ და ლაიკები არ დაიშურეთ და აუცილებლად ჩამოგთავაზებ შემდეგ ნაწილსაც. გევშდობებით ამით. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.